ახსენდება ერთი შემთხვევა მაინც თუ შეგიძლიათ მომყვანოთ რომ ქართული ოცნების დეპუტატებმა ვიგინდა რა სამარცხვინო არსება ან რა მსგავსი პუტინის მესამართით იხმარეს მე არ მახსენდება ისეთი შეურაცხყოფელი ფაქტები ჩვენი ქვეყნის მიმართ თუ არ ჩავთვლით ძირითად შეურაცხყოფელ და ძირითად ტრაგედიას რაც ოკუპაცია არის ამის შემდგომ ნამდვილად ისეთი შეურაცხყოფა როგორც ამ შემთხვევაში უკრაინის რიგი მაღალჩინოსნების მხრიდან მოგვადგა ნამდვილად არ მახსენდება პუტინის მხრიდან არ მახსენდება ოკუპაციას თუ არ ჩავთვლით თქო მაგას ვამბობ